ეს ლიბერთი, ქუთაისში ლიბერთი ბანკმა წარმომადგენლობაც გახსნა ახალი ფილიალი გრიშაშვილის ქუჩაზე გაიხსნა ოფისი სრულ საბანკო მომსახურებას გაუწევს ყველა მსურველს. ეს ახალი სერვისამდე გავხსნით, რომელიც მაქსიმალურად მორგებულია ჩვენი მომხმარებლების კომფორტზე და სთავაზობს ჩვენი მომხმარებლების ლიბერთი ბანკის ყველა საბანკო პროდუქტს, როგორც იურიდიული პირებისთვის, ასევე ფიზიკური პირებისთვის. ქუთაისში შეემატა კიდევ ერთი ლამაზი სერვის ცენტრი ლიბერთი ბანკის, რომელიც სრულ მომსახურებას გაუწევს როგორც ფიზიკურ, ასევე იურიდიულ პირებს და შევთავაზებს სხვადასხვა ინოვაციურ პროექტებს.